ცხოვრება დანგრევის პირას მყოფ კულტურულ ძეგლში ზუბალაშვილების 44-ში 35 ოჯახი საცხოვრებელი ფართით უზრუნველყოფის მოლოდინშია. ადგილი, რომელსაც სახელმწიფომ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მიანიჭა, სასწრაფო რესტავრაციას საჭიროებს. მოსახლეობა არსებული შენობის დანგრევას და მის ნაცვლად ახალი საცხოვრებელი სახლის აშენებას ითხოვს. მსგავსი პრობლემების წინაშე კიდევ რამდენიმე კულტურული ძეგლის სტატუსის მქონე ავარიული სახლია. თბილისის მერიაში აღნიშნულ საკითხზე საბოლოო გადაწყვეტილება ჯერ არ მიუღიათ. დეტალები ნახეთ ნატო მიმინოშვილის სიუჟეტში. ნახეთ. აი ეს შემოგივლი. ნახეთ. ზამთარში ჩვენ ვერ იმას ვიზამთ, ა ვერ გავიზამთ. ბაღლა წერიმოჩო. აი წერი. აი. მასპინძელი ამზარებს ტელევიზიებს, თავრობის წარმომადგენლებს, ოპოზიციის წევრებს და ყველა დაინტერესებულ პირს წლები აჩვენებს და ყველას დახმარებას თხოვს, რის კომპეტენციაში შედის თუ არ შედის. თავრობები იცვლებიან, მზარები კი ამ კედლებზე მხოლოდ ღრმავდება. ეს ზუბალაშვილების 44-ია, მისამართისადაც 35 ოჯახი ცხოვრობს, მათ შორის 12 განსაკუთრებულად სარისკო პირობებში. აქაურობა სამი კვირის წინ თბილისის მერმა დაათვალიერა. ქალაქის მთავრობაში ამბობენ, რომ საკითხი ჯერჯერობით განხილვის პროცესშია. ობიექტი კულტურული ძეგლის სტატუსის მატარებელია და პრობლემასაც სწორედ ესქმის. ადგილობრივები პირველ რიგში შენობისთვის სტატუსის მოხსნას ითხოვენ. ამ სახლის არც გაკეთება შეიძლება, არც რეაბილიტაცია შეიძლება, არაფერი არ შეიძლება. ეს იგი სახელმწიფოში არის სახელმწიფო. გამგეობა ცალკე სახელმწიფოა, მერია ცალკე სახელმწიფოა, კულტურის დაცვა ცალკე სახელმწიფო და კულტურის მინისტრი კიდე ცალკე სახელმწიფოა. ეს იგი რომელს მიმართოთ ჩვენ? კულტურული ძეგლის სტატუსის მოხსნის თხოვნით ძეგლთა დაცვის ეროვნულ სააგენტოში წერილი კიდევ სამი მისამართიდან შევიდა, მათ შორისაა ჩაიკოვსკის ნომერი 10. მდგომარეობის სირთულე აქ ერთი შეხედვითაც კარგად ჩანს, თუმცა როგორც სააგენტოში განმარტავენ, აღნიშნული სახლების რეაბილიტაცია შესაძლებელია. სწორედ ამ მიზეზით სააგენტომ აღნიშნულ ობიექტებს სტატუსი არ მოუხსნა. შესაბამისად მათ დანგრევას და ამ ადგილას მრავალსართულიანი კორპუსის მშენებლობას ვერ ამიშეძლებს, რადგან ამ სახლებს თავიანთი სტატუსები იცავთ. ვინაიდან ამ ობიექტების აღდგენა მათი მძიმე ფიზიკური მდგომარეობის მიუხედავად შესაძლებელია ძეგლზე ჩასატარებელი სამუშაოების ფარგლებში, ეს იქნება რეკონსტრუქცია თუ სხვა სამუშაოები, რეკონსტრუქცია, ადაპტაცია და ასე შემდეგ, ამ სამუშაოების ფარგლებში საბჭომ მიიჩნია, რომ ობიექტებს არ უნდა მოხსნოდა ძეგლის სტატუსი. მერიის შესაბამისი სამსახურის დასკვნით, ჩამოთვლილი სახლების რეაბილიტაცია არარენტაბელურია. პარალელურად ძეგლთა დაცვის ეროვნული სააგენტო მათ კულტურული ძეგლის სტატუსს არ უხსნის. ადგილობრივები კი ამბობენ, რომ ჭერი თავზე ენგრევათ და შენობა მთლიანად ამორტიზებულია. ჩაკეტილი წრე მერიამ უნდა გახსნას. სპეციალისტები კი შიშობენ, რომ საბოლოო გადაწყვეტილება მაინც სახლების დანგრევა იქნება, როგორც ეს არაერთ შემთხვევაში მოხდა. თითქმის ყველაფრის გამაგრება და რესტავრაცია არის შესაძლებელი, თუ არის უფრო რადიკალური ფორმა დაშლა, აღდგენა თავდაპირველი სახით, რომელიც დასაშვებია კულტურული მემკვიდრეობის ობიექტზე, მაგრამ არც ერთი ამადგან ამ ქმედებათაგანს არაპირებს თბილისის მერია და ის საერთოდ არაფერს არაპირებს ამ სახლებთან დაკავშირებით. სანამ სახელისუფლებო უწყებები გადაწყვეტილებას მიიღებენ, აქაურები ყურადღების მიქცევას ყველა იმ ხერხით ცდილობენ, რაც იდეაში მოუვიდათ. პანელიც ამ დანიშნულებითაა გაკრული.